Ukrainis წარმატებული ქალების კლუბის ბიზნეს დელეგაცია საქართველოში ამათ შეხვედრა გამართეს პრეზიდენტობის კანდიდატ ნესტან კირთაძესთან. დელეგაციის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ ვიზიტი დიდი ხნით ადრე დაიგეგმავდა. ამ ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები მთავრობის და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. Რომელიც არის უკრაინის წარმომადგენლობითი ბიზნეს დელეგაცია, ლიდერი ქალბატონების და ლიდერი მამაკაცების, ეს გახლავთ საქართველო-უკრაინის მეგობრობისა და მოკავშირეობის ფორმატში, რომლებიც ერთკვირიანი ტურით იმყოფებიან საქართველოში, ეწვევიან სხვადასხვა რეგიონებს. მათი ინიციატივით შეხვედრა მოხდა პრეზიდენტობის სახალხო კანდიდატთან. ჩვენი ჩამოსვლა საქართველოში დიდი ხნის წინ დაიგეგმა. აქ წარმოდგენილი ვართ უკრაინის სხვადასხვა ოლქების სადაც წარმატებული ქალების კლუბის წევრები. ჩვენთვის საინტერესოა ქართველ ქალებთან პოლიტიკურ საკითხებზე დიალოგის გამართვა. ბიზნეს დელეგაციას შეხვედრები მთავრობისა და არასამთავრობო სექტორის წევრებთანაც აქვს დაგეგმილი.